აბას უნდა გამოუცხადოს. რა შეფასებები აქვს საქართველოს პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ნინო ბურჯანაძეს? ახლა მას ვხვდით პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობის, ახალბატონო ნინო, მადლობა, რომ მონაწილეობთ. საღამოშვიდობის. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ხალხზე ორიენტირებული მთავრობა ყავს დღეს საქართველოს. თქვენ რა განცდა გაქვთ? მიიღო ხალხმა ის მთავრობა, რომელსაც ელოდებოდა? და აქამდე ვიზე ორიენტირებული იყო მთავრობა. გეგონებათ, ქართული ოცნება ეხლა მოვიდა ხელისუფლებაში. მართალია, ბატონი ბახტაძე ეხლა მოვიდა, ესე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრად და ეხლა დაიწყო პოლიტიკური ცხოვრება, მაგრამ იმდენი ჭკუა ხომ მაინც უნდა ეყოს, რომ ესმოდეს, რომ ის არის ეხლა იმ პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი და იმ ადამიანის, ესე ვთქვათ, ხელდასმული და რჩეული, ბიძინა ივანიშვილი მყავს ხედველობაში, რომელიც 6 წელია ხელისუფლებაშია. და ანუ 6 წელი ბიძინა ივანიშვილმა არა ხალხზე ორიენტირებული მთავრობა დაგვისვა, ესე ვთქვათ, ხელისუფლებაში. Ну, ეს უნებურად ბატონმა ბახტაძემ წინათაობა, წინამთავრობა სწორად შეაფასა. ისინი ნამდვილად არ ყოფილან ხალხზე ორიენტირებულნი, თუმცა არც დღევანდელი მთავრობა არ იქნება და ვერ იქნება ხალხზე ორიენტირებული. მათი ორიენტაცია, მათი, ესე ვთქვათ, მზე არის ბიძინა ივანიშვილი, რომლის ირგვლივაც ისინი როგორც პლანეტები მზის ირგვლივ ისე ბრუნავენ. თავისი ღერძის გარშემო და ბიძინას ღერძის გარშემო, ასე რომ არანაირ ხალხზე ორიენტაციაზე ლაპარაკი ნამდვილად არ არის. რომელი ხალხზე ორიენტაციაზეა ლაპარაკი მთავრობების, რომლებმაც ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის 2/3 შია, მოსახლეობის 2/3 შიმშილის ზღვარზეა, ხო? სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. ეს ხომ მთავრობის სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემები, ეს ხომ არ არის ჩემი პირადი მონაცემები. სადაც პირდაპირ დაგვიწერა გაეროს ბავშვთა ფონდმა, რომ ბავშვების 65-70% საკმარის ვიტამინებს ვერ იღებენ. და ამ ქვეყანაში მთავრობა ხარჯავს 160 მილიონს პიარში. და ისეთ პიარში, რომ ქვეყანაში 30000-იანი მიტინგები ტარდება და ქვეყნის გარეთ საერთოდ ვერავინ ვერ გაიგო, რას რა გააკეთა ამ მთავრობამ. რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? 120 მილიონი შემცირდება საბიუჯეტო სახსრების დახარჯვა, როგორც ახალი პრემიერ-მინისტრი ამბობს. რას მისცემს, ქალბატონ ნინო, მცირე მთავრობა ქვეყანას? ეს არის ტყუილი. როგორ შეიძლება შემცირდეს მთავრობის ხარჯი 120 მილიონით, როდესაც არ მცირდება დასაქმებული ადამიანების რაოდენობა? აი, ამას ხომ არც მათემატიკა ჭირდება, არც პოლიტიკოსობა ჭირდება. ჩვენ მთავრობამ გვითხრა, რომ ისინი დასაქმებულ ადამიანებს, სამინისტროებში დასაქმებულ ადამიანების რაოდენობას არ ამცირებენ. მაშ 120 მილიონი საიდან მოდის? თუ 120 მილიონი არამიზნობრივი ხარჯი ქონდა 6 წელი ბიძინა ივანიშვილის მთავრობას, რაც არის, ესე ვთქვათ, 720 მილიონი, ხო? 6 წლის განმავლობაში. მაშინ ყველა დასაჭერია ივანიშვილიდან დაწყებული, ბოლო პრემიერით და ბოლო მინისტრით და ბოლო, ესე ვთქვათ, მთავრობის თანამშრომლით დაკავებული. მაშინ გამოდის, რომ ეს 120 მილიონი ტყუილა იხარჯებოდა, ხო? როგორ შეიძლება საიდან უნდა მოიტანონ ეს ახსრები? ჯერ ერთი, მეორე, ჩვენ მოვისმინეთ იგივე პრემიერ-მინისტრის ბატონი ბახტაძის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ თუ არ ვწდები 2020 წლისთვისო, პენსიები 20 ლარით მოიმატებსო. არ ცხვენიათ მართლა? მე არასოდეს არ ყოფილვარ და არც ვიქნები პოპულისტი და არასოდეს არ ვიტყვი იმას, რომ მინისტრის და პრემიერ-მინისტრის ხელფასი და პენსია ერთი და იგივე უნდა იყოს. თქო, ვერ იქნება ეს. ვერც ერთ ქვეყანაში ვერ არის, ვერც შვეიცარიაში, ვერც ავსტრიაში, ვერც ამერიკის შეერთებულ შტატებში და ვერც საქართველოში ვერ იქნება. მაგრამ შეიძლება 100000-ები პრემია კონდეს მინისტრს და 20 ლარით უმატებდე 2 წლის განმავლობაში პენსიონერს პენსიას? ეს არ არის დაცინვა? ეს არ არის ჩვენი ხალხის მასხრა დაგდება? ის, რომ ბიძინა ივანიშვილი საერთოდ დაბრუნდა ვითომ პოლიტიკაში და საერთოდ მისი ინტერვიუც კი არავის მოუსმენია, პასუხისმგებლობაც კი არაუღია ბახტაძეზე, როგორც პარტიის ლიდერს, რომელმაც წარმოადგინა ეს პრემიერ-მინისტრი, ის, რომ პარტიის თავმჯდომარე პოლიცსაბჭოს ხდომას არ დასწრებია დღეს, პოლიცსაბჭოს, რომელმაც წარადგინა პრემიერ-მინისტრმა, სადაც წარადგინა მთავრობის წევრების ხედვა ქვეყნის განვითარებაზე, ეს არ არის ხალხის მასხრა დაგდება? მაგრამ ნუ სანამ ამას ვითმენთ, როგორც ჩანს, ივანიშვილი სამართლიანად თვლის, რომ ახლა რადგან ვითმენთ, ესე იგი, უტი უკეთესი ზღირსი არა ვართ და ნუ ახლა ეს ხალხმა გადაწყვიტოს, თუ გადაწყვიტავს რომ ითმინოს,
ნუ ვითმინოთ ყველამ ერთად. ხალხო ნინო, ოპოზიციისა და მთლიანად მთელი არასამთავრობო სექტორის მიუხედავად, თია წლუკიანი ისევ დარჩა საქართველოს მთავრობაში. თქვენ რა გონიათ, რატომ ვერ გაუშვეს წლუკიანი? თუ აი ვერ ერთ-ერთი რეფორმა წარმატებით ვერ ჩაატარა ქალბატონმა მინისტრმა, რატომ უნდა იყოს ეს ქალბატონი ისევ მინისტრთა კაბინეტში? Ну, როგორც ჩანს, რაღაც დამსახურებები აქვს ქალბატონ წულუკიანს და ისეთი დავალებები აქვს, როგორც ჩანს, შესრულებული ივანიშვილისათვის, რომელიც არაძლევს ივანიშვილს საშუალებას მისი გადანაცვლების და თანამდებობიდან განთავისუფლების. მე ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ ივანიშვილის დავალებით, როგორც აგვართვა საჯარო რეესტრმა და ნუ სასამართლომაც, მაგრამ საჯარო რეესტრმა თავისი ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამაში, ის დაფინანსება, რომელიც ჩემო პარტია მიიღო საპარლამენტო არჩევნების დროს. ჩვენი დაფინანსება გადასცეს ადამიანს, რომელსაც არავითარი კავშირი ჩვენს პარტიასთან არ ქონია, რომელიც პატრიოტთა ალიანსიდან იყრიდა კენჭს და რომელიც ახლა პატრიოტთა ალიანსიდანაც იღებს დაფინანსებას და ჩვენ კუთვნილ დაფინანსებასაც იღებს. ჩვენ უბრალოდ წაგვართვეს იმის საშუალება, რომ ელემენტარულად რეგიონში ოფისი დავაფინანსოთ, ელემენტარულად ოფისი მუშაობდეს ისე როგორც საჭირო, როცა ასეთ დავალებებს ასრულებს მინისტრი, პოლიტიკურ დავალებებს. ბუნებრივია, ასეთი ადამიანებისაგან დავალებული იქნება ბიძინა ივანიშვილი. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ეხა ადამიანებისთვის რომ უფრო ნათლად იყოს გასაგები, აი ეხა ფეხბურთის ჩემპიონატია და უმრავლესობა ჩემპიონატს უყურებს და 2-3 დღეში ფინალი იქნება. თასი რომ მოიგოს რომელიმე ერთმა გუნდმა და ეს თასი გადასცენ ნუ ახ საფრანგეთმა თქვა თან ხორვატიამ და შემდეგ ეს თასი ვინმემ გადასცეს ბრაზილიას, ბრაზილია უფრო მომწონსო. და ხუბით ესეთი რაღაცა მოხდა ჩვენ ბიძინა ივანიშვილი ქალბატონ ნინო. На თქვენთვის ეს რამე სიახლეა? ის რომ ბურჯანაძემ ტრადარი გამოცხადებული ივანიშვილის და ქართული ოცნების მხრიდან, ამაში რაიმე სიმართლეა? როცა პარტიის არც ერთი წევრი რეალურად დასაქმებული არ არის და ყოველას პირობად ელემენტარულ სამსახურზე აქ ლაპარაკი, მინისტროფაზე არ არის ლაპარაკი. პირობად უყენებენ იმას, რომ ჯერ პარტიიდან წამოდი და მერე დაგასაქმებ, თუ მეც კი არაფერს აკეთებდა სააკაშვილი. Ну, ერთადერთი ხან თვათომონი არ გვივარდება ჯერჯერობით, თუმცა არ ჩვენ გამოსულართ ჯერ აქტიური манифестаციებით, მერე რა იქნება, კაცმა არის. Ану, ის ადამიანები, ვინც მაგალითად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე იყო თქვენი პარტიიდან, აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე, ამ ადამიანებმა ყველამ პარტია დატოვეს, ისე დანიშნეს თანამდებობებზე. რა თქმა უნდა, თქვენთვის ეს სიახლეა? აბა ვინმე დანიშნავდა ბურჯანაძის პარტიაში რომ დარჩენილიყვნენ? ეს იყო პირობა ყოველთვის. რა თქმა უნდა, ესენი ვინც თქვენ დაასახელეთ, ის ორი ადამიანი ნამდვილად ძალიან, ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერი და ნორმალური ადამიანები არიან და ეხა საჯარო განცხადებები არ დაუწყიათ და ჩვენთვის, ასე ვთქვათ, თავზე რაღაცეების დაყრა, მაგრამ ეს მეც გაგებით შევხვდი ამას, ყოველას ეხა თავისი ცხოვრების გზა აქვს და ადამიანებმა პარტია დატოვეს და გააგრძელეს მუშაობა ღირსეულად. მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, ეხა თუ ნორმალურ ადამიანებს დანიშნავენ თანამდებობებზე, მე ამას მხოლოდ მივესალმები, რომელი პარტიიდანაც არ უნდა იყოს. ეს საერთოდ ქართულ ოცნებას მართლა კოალიციური მთავრობა უნდა შეექმნა და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, კოალიციური მთავრობა უნდა შექმნას, იმიტომ რომ ნამდვილად არც ერთ პარტიას არ აქვს რესურსი, რომ მთლიანად დააკომპლექტოს მთავრობა ღირსეული კადრებით და რესურსიც რომ ქონდეს საქართველოს პატარა ქვეყანა და არ არის სწორი, რომ მონოპოლიზება რომელიმე ერთმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ მოახდინოს. მაგრამ პირობად არ უნდა დააყენო რომელიმე პარტიის დატოვება, როდესაც შენ პროფესიონალი გინდა თანამდებობაზე დანიშნო. მე ამაზე ვლაპარაკობ მხოლოდ და მხოლოდ. დღეს საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, რომ უცხოელი პარტნიორები ეთხოვენ კითხვებზე პასუხებს, რომ უცხოელმა პარტნიორებმა ვერ გაიგეს, რატომ გაუშვეს კვირიკაშვილი. თქვენი აზრით, აი ასე სწრაფ ტემპში პრემიერ-მინისტრების გამოცვლა ქვეყნისათვის ძალიან ცუდი შედეგების მომტანია? და უცხოელმა პარტნიორებმა ვერ გაიგესო პრეზიდენტს უთქვამს და მე და თქვენ გავიგეთ, რატო გაუშვეს კვირიკაშვილი? საქართველოს მოსახლეობამ გაიგო, ან ღარიბაშვილი რატო გაუშვეს, ან კვირიკაშვილი რატო გაუშვეს, ან ბახტაძე რატო მოიყვანეს, ან წულუკიანს რატო არ უშვებენ, ან კახიშვილი რატომ გაუშვეს? ჩვენ რეალობა ვიცით? Ну, დაახლოებით ვიცით, ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორ ხასიათზე გაიღვიძებს ბატონი ივანიშვილი. სხვა რეალური საფუძველი ჩვენ არ მოგვისმენია. რატომ შეიცვალა რომელიმე მინისტრი, რატომ გადაადგილდა რომელიმე თანამდებობის პირი, რატომ იქნა მიღებული ერთი ან მეორე გადაწყვეტილება? იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო აღარა ვართ.
ეს არ არის სახელმწიფო, ეს არის ორღობესავით ტერიტორია, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება ერთ ამ ორღობის თუ ორღობეში მცხოვრები ერთი ძალიან მდიდარი ადამიანის გუნება განწყობიდან გამომდინარე. ეს არის და ეს. ჩვენ ახლა ვთამაშობთ სახელმწიფოებრიობას, რომ ვითომ სახელმწიფო ვართ, რაზე ვლაპარაკობთ, რომელ სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ, სადაც პრეზიდენტზე გაბრაზდებიან და მოქალაქეობის მინიჭების უფლებას შეუძლიათ წაართვან. სადაც პრეზიდენტზე გაბრაზდებიან, რომ რატომ პრეზიდენტი სასახლიდან არ გამოვიდა და უცებ მთელმა საუმრავლესობის და საპარლამენტო გუნდმა გამოაცხადოს, რომ ის აღარც გამოცდილი ყოფილა, აღარც ცოდნე ყოფილა, აღარც თანამდებობისათვის შესაფერისი არ ყოფილა. როდესაც წინა დღეს უმრავლესობა გველაპარაკება, რომ კვირიკაშვილი ძალიან კარგი პრემიერ-მინისტრია და ძალიან კარგი მთავრობა ყავს და არანაირი კრიზისი არ არის და უმრავლესობა ელოდება უახლოეს დღეებში მთავრობიდან ახალ გეგმებს, ამოიღეთ უმრავლესობის გამოსვლები. კვირიკაშვილის გადადგომის წინა დღეს რომ კეთდებოდა. და როცა მეორე დღეს კვირიკაშვილი გადადგა და ერთი ადამიანი არ აღმოჩნდა უმრავლესობაში, რომელიც ნეიტრალურ სიტყვას წააშველებდა კვირიკაშვილს, არათურამე პოზიტიურ სიტყვოდა. გვითხრეს, რომ თავრობამ დააქცია ქვეყანა და ეკონომიკური პრობლემებია და ამიტომ გადადგა კვირიკაშვილიო. და ორი კვირის მერე ბახტაძე ამბობს, ეკონომიკური აღმავლობა გვაქვს ქვეყანაშიო. გახტაძემ როგორ თქვა, ეხა აყვავა უცებ ქვეყანა და აღამაღლა ეკონომიკური განვითარების დონე ორ კვირაში? მაშინ წარმოადგინოთ ნობელის პრემიაზე და საერთოდ ეს ვთქვა, სიცოცხლეში დაუდგათ ძეგლი ბახტაძეს ორ კვირაში თუ ეკონომიკურ მდგომარეობას აუმჯობესებს. ქალბატონო ნინო, იცით რა, აი ამას ეხა რო ვლაპარაკობ რა, იცით როგორი განცდა მაქვს? აი უბრალოდ თავმოყვარეობა მელახება. აი გულწრფელად გეუბნებით, აი პოლიტიკოსებს არ აქვთ უფლება ესეთი ემოციური განცხადება გააკეთონ, მაგრამ შეიძლება იმიტომ, რომ დღეს რაღაც ბევრი ინტერვიუ მიცემა მომიწია და რაღაცა ზედმეტი დოზით მომივიდა ამ ყველაფრის ლაპარაკი და მივხვდი უბრალოდ, რომ თავმოყვარეობა მაქვს შელახული. რომ ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობ და ასეთ ქვეყანად გადაიქცა ჩემი სამშობლო და ამას ითმენს თავმოყვარე ქართული საზოგადოება. ძალიან სირცხვილია. ქალბატონო, თქვენ დიდი მოლოდინი არის და ალბათ იქნებით თქვენ საპრეზიდენტო კანდიდატი. ხალხმა თქვენ თუ ხმა მოგცათ და გახდით საქართველოს პრეზიდენტი. აი ამ კონსტიტუციის ფარგლებში და აი ამ საპარლამენტო უმრავლესობის თან ურთიერთობა როგორ უნდა მოაგვაროს ნინო ბურჯანაძემ? ხომ არ გამოვა ისე, რომ ნინო ბურჯანაძე ვერაფერს ვერ გახდება და ვერაფერს ვერ გაუკეთებს საკუთარ ხალხს? ეს ძალიან სერიოზული კითხვაა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 4 წლის წინ, როდესაც მე კენჩს ვიყრიდი 2013 წლის თუ 5 წლის რამდენია, 5 წლის წინ საპარლამენტო არჩევნებში, მართალია მაშინაც შეზღუდული იყო საპრეზიდენტო უფლებამოსილება, მაგრამ თლათ ასე გამოშიგნული არ იყო კონსტიტუციით, როგორც დღეს. ეხლა ეს კითხვა, რასაც თქვენ სვამთ, ნამდვილად ლეგიტიმურია. რა თქმა უნდა, პირდაპირ შემიძლია ყოველგვარი ყალბითა უნდაბლობის გარეშე ვთქვა, რომ მე შევძლებ ნებისმიერი კონსტიტუციის ფარგლებში იმაზე 10ჯერ უფრო მეც და ვიდრე ნებისმიერი სხვა ადამიანი ამავე კონსტიტუციის ფარგლებში ჩემს გვერდით ბევრი ფაქტორის გამო, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ვერ იქნება ქვეყნისთვის პანაცეა და ქვეყნის გადარჩენა, იმიტომ რომ პრაქტიკულად მართლა ძალიან მძიმე მდგომარეობა იქნება, ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ და ორიენტაცია გავაკეთოთ არა მარტო საპრეზიდენტო არჩევნებზე, არამედ თავარი ორიენტაცია უნდა იყოს 2020 წლის არჩევნები, თუ მანამდე ვადამდელი არჩევნების ჩატარებას ვერ მიაღწია ოპოზიციამ და საზოგადოებამ, იმიტომ რომ ეს უმრავლესობა, ეს მონური მორჩილება, რომელიც არის ქვეყანაში, ეს კონსტიტუცია, რომელიც აუცილებლად უნდა შეიცვალოს მომავალში, არის ქვეყნისათვის დამაქცევარი. მტერი უნდა იყოს ამ ქვეყნის, რომ ქვეყანაში, სადაც არის ორი დაურეგულირებელი კონფლიქტი, ეთნიკური კონფლიქტი აფხაზეთში და სამაშაბლოში, ქვეყანაში, სადაც დგას რუსული სამხედრო ჯარი, აი საქართველოს დედაქალაქიდან რამდენ კილომეტრში, რა ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში 20 წუთის სავალზე, ამ ქვეყანაში 20 კილომეტრში, ხო, ამ ქვეყანაში შემოიღო საპარლამენტო მართველობა, უნდა იყო ან ძალიან ბრიყვი,
ან უნდა იყო უბრალოდ მართლაც ქვეყნის მტერი და არაფერი შენი საკუთარი ინტერესების და ხელისუფლებაში ყოფნის გარდა არ უნდა გაინტერესებდეს. როგორ შეიძლება ასეთ ქვეყანას არ ყავდეს ძლიერი პრეზიდენტი? როგორ შეიძლება ასეთ ქვეყანას ყავდეს დამონებული უმრავლესობა? და არ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში და არ უნდა მოხდეს, დიახ, უნდა შეიცვალოს საარჩევნო გარემო ისე, რომ ვერასოდეს ვეღარც ერთი ხელისუფლება, ბურჯანაძე იქნება ეს თუ ბაგრატიონ მუხრანელი, არ აქვს მნიშვნელობა, ვერავინ ვეღარ უნდა მოვიდეს საკონსტიტუციო უმრავლესობით. დიახ, საქართველოს პარლამენტში უნდა იყოს 5-6 პარტია მაინც, იმიტომ რომ ესეთია ქართული სპეციფიკა. დიახ, უნდა იყოს კოალიციური მთავრობა. დიახ, უნდა იყოს საპრეზიდენტო რესპუბლიკა, რა თქმა უნდა, დაბალანსებული ძლიერი პარლამენტით და დამოუკიდებელი, გარკვეულწილად დამოუკიდებელი მთავრობით და აბსოლუტურად დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლებით. სხვა შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იტრიალებს აი ერთ წრეზე, რომელზეც აგი უკვე 30 წელია ვტრიალებთ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნინო, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. პარლამენტის კიდევ ერთი